ვარ თინათინ ქორიძე, 12 წელი ვსწავლობ სკოლა-ლიცეუმ მასტერკლასში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა კითხვა და ფრენბურთის თამაში. კითხვა პირველ კლასში დაიწყო, მაგრამ მაშინ უფრო არ მომწონდა, მასწავლებლები მაძლევდნენ წიგნებს და მერე შემყვარდა მეოთხე კლასისკენ. ალბათ იმიტომ, რომ უფრო კარგი მასწავლებლები მყავდა და საინტერესო წიგნებს გვაძლევდა და ამ საინტერესო წიგნებმა დამაინტერესა თვითონ კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნი არის გროსმაისტერი, ეს არის კუნძულზე ხდება ეს მოქმედება, სადაც ერთ-ერთი ადამიანი მოკვდება და შემდეგ ამაზე გამოძიება მიმდინარეობს. უფრო მომწონს დეტექტიური ჟანრის წიგნები. მეც მიცდია დაწერა დეტექტიური ჟანრის, სკოლაში მოუწიათ დავალება და უფრო მაგ დროს წერ ხოლმე. მაგალითად, ხელოვნების მასწავლებელმა ბოლო გაკვეთილზე მოგცა, რომ წიგნი უნდა დაგვეწერა და ყველამ დავწერა დეტექტიური ჟანრზე და საინტერესო დავალებაც იყო. უფრო მოთხრობა, მაგრამ მე წიგნი გამომივიდა. დაახლოებით მექნება წაკითხული 90-დან 100 წიგნამდე. მე რომ მწერალი ვიყო, დავწერდი დეტექტიური ჟანრის წიგნს, რომელიც იქნებოდა გოგონაზე, რომელიც იყო დეტექტივი და მე-20 საუკუნის დასაწყისში გამოიგზავნებდა ეგვიპტეში არქეოლოგიური ნიმუშის დაკარგვას. ჩემი აზრით, წიგნის კითხვა საჭიროა, რომ განვითარო ფანტაზია და ლექსიკური მარაგი, რადგან ჩემი აზრით უფრო დამარწმუნებლად ისაუბრებ ხოლმე და მომავალშიც გამოგადგებას პრეზენტაციებზე და საჭირო ინტერვიუებზე ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ წიგნი კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოგონებაა. ფრენბურთზე არ დავდივარ, მაგრამ ფრენბურთის თამაში ძალიან მიყვარს, ის მეგობრებმა მასწავლეს თამაში, რადგან ჩემი ყველა კლასელი თითქმის ფრენბურთზე დადის და ეს მათი ჰობი არის და დაკავებულები არიან ამით. შესვლას არ ვაპირებ ჯერჯერობით, რადგან უფრო მგონია, რომ უფრო მნიშვნელოვანია ჯერ ენები სწავლა და ფრენბურთი მაქვს როგორც ჰობი და აქტივობა, რომელსაც საერთოდ დროში ვაკეთებ. ფრენბურთის გარდა კიდევ მიყვარს სპორტის სხვა სახეობები, მაგალითად ცურვა. ცურვა ძალიან მიყვარს, ვსწავლობდი 5 წლიდან და ყოველ წელს დავდივარ აუზებში და ზღვაში ზაფხულობით, რათა უფრო მეტი მოძრაობები ვისწავლო და განვითარო ეს ცურვის ნიჭი. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი საქმიანობა არის ენების შესწავლა. ამჟამად ვსწავლობ ფრანგულს, გერმანულს, ინგლისურს, რუსულს და ქართულს. კიდევ მინდა რომ ვისწავლო იაპონური და იტალიური. ჩემი სკოლა მომწონს, რადგან პირველ კლასში სხვა სკოლაში ვსწავლობდი და არ მქონდა დიდად მოტივაცია რომ ესწავლა, მაგრამ აქ რო გამოვედი, მასწავლებლები უფრო სახალისოდ და გასაგებად ასწავლიდნენ, რამაც სტიმული მომცეს, რომ მესწავლა უფრო მეტი და მეტი გამეგო ამათვის საგანში და ასე მომწონს, რადგან ყოველწლიურად გვაქვს ფესტივალები, სხვადასხვა სპექტაკლებს ვთქვამ და საინტერესოც არის ხოლმე აქ სწავლა. სპექტაკლში მონაწილეობა მიიღე. ჩვენმა კლასმა დავდგით სპექტაკლი პეპი, მე ვთამაშობდი მთავარ როლს, პეპი ვიყავი და ტარდებოდა ბათუმის ერთ-ერთ თეატრში. ძალიან სახალისო გამოცდილება იყო. ასევე ცოტა სახალისოც იყო ის, რომ ძალიან ბევრი ხალხი ესწრებოდა და ჩვენ ვიყავით ჩვენ გამოსული სცენაზე მასწავლებლების დახმარების გარეშე. ჩემი კლასელები არიან მეგობრულები, ძალიან კარგი კლასელები მყავს, რადგან ვფიქრობ, რომ ბევრად მეხმარებიან ხოლმე. ხშირად მეხმარება ზოგიერთი ჩემი ჭკვიანი კლასელი, რომელიც დავალებების კეთებაში მეხმარება, როცა რამეს ვერ გავიგებ. ჩემი საყვარელი საგანია ინგლისური. საყვარელი მასწავლებელი სკოლაში არ ასწავლის, ცალკე ინგლისურზე დავდივარ და ეკატერინე ლებანიძე. პროფესია ჯერ არ მაქვს მოფიქრებული, მაგრამ ადრე მინდოდა გამოსულიყავი არქიტექტორი ან ექიმი. 12 წლის რომ არ ვიყო ახლა, მინდა ვიყო 24 წლის, მინდა მქონდეს ჩემი სახლი და მინდა მქონდეს უფლება, რომ გავაკეთო ჩემი საკუთარი გადაწყვეტილებები. სახლში ვცხოვრობდნენ ჩემი ორი და, დედა და მამა. მე ვარ დებს შორის ყველაზე უფროსი. ჩემი შუათანა და არის 10 წლის, ქვია ნინო, ხოლო ჩემი პატარა და არის 9 წლის და ქვია სოფი. ნინო არის მხიარული და კეთილი, ასევე არის უშიშარი და მამაცი ბავშვი, რადგან შესაძაც საფრთხე არის ხოლმე, ყველა რო ვიმალებით ხოლმე და თვითონ წინ მირბის და პირველი თვითონ უმკლავდება ხოლმე საფრთხეს.
ხო, უფრო მშიშარა, არ უყვარს ხალხმრავლობაში ყოფნა, ეშინია ბევრი რაღაცის და ერთ-ერთი მათგანია ხმაური. სამაგიეროდ ძალიან კეთილი და მოსიყვარულე. მამა არის მამაცი, არის მოსიყვარულე და კეთილი. დედა არის ლამაზი, მზრუნველი, კარგი დიასახლისი და აკეთებს გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია მწვადი. ჩემი აზრით მეორე საშუალო დიასახლისი, არ მიყვარს ხშირად დააგება ხოლმე, მაგრამ ხანდახან არის, რომ კვირის ბოლოს დალაგებას ვიწყებ ხოლმე, ოთახსაც ვთავებ და შემდეგ მთელი კვირა არ ვაბინძურებ ხოლმე და ვინარჩუნებს ოთახს. რამოდენიმე საჭმელის გაკეთება ვიცი, მაგრამ ჩემი აზრით დედა ჩემო უფრო მეტის გაკეთება იცის და მინდა, რომ მასავით კარგი მზარეული გამოვიდა. მე ვარ მხიარული, კეთილი მამაცი, არც ისე კარგი დიასახლისი, თუმცა მიყვარს დედასთან ერთად დალაგება ხოლმე. მთლიანობაში ვარ კარგი გოგო. ძალიან მიყვარს ფილმების ყურება, თუმცა საყვარელი ფილმი არ მაქვს. სულ სხვადასხვა ფილმები გამოდის ხოლმე, ყოველწლიურად სხვადასხვა ფილმებს უყურებ და თითოეული მათგანი განსხვავდება ჟანრითა და ხასიათით, ამიტომ ვერცერთ ვერ გამოვარჩევდი. მე ალბათ უფრო გავარ კევინს მარტო სახლიდან. ის არის მხიარული ბავშვი, რომელსაც უყვარს გართობა და თავისით მიღება სხვადასხვა გადაწყვეტილებები. ბევრი ფული რომ მქონდეს, ღარიბებს დავასახლებდი და დავასაქმრობდი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი ყველაზე ჭკვიანი და ლამაზი ადამიანი დედამიწაზე. ბედნიერება არის სიხარული, სიყვარულის გრძნობა და შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად ყოფნა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. ჩემი სასურველი საჩუქარი არის კნუტი პატარა. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იაპონიაში, რადგან მიზიდავს იქაური კულტურა, საჭმელები და ტრადიციები. წინა მონაწილემ დამტოვა შეკითხვა, რა არის თავისუფლება. ჩემი აზრით თავისუფლება არის, რომ მქონდეს უფლება გადაწყვეტო და მიიღო გადაწყვეტილები შენთვის და არა სხვაზე არ იყო დამოკიდებული. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას: რომ იყო ყველაზე ჭკვიანი ადამიანი თავისუფლებაში, რას შეცვლიდი და რას გამოიგონებდი? მე რო იყო ყველაზე ჭკვიანი ადამიანი, პირველ რიგში ჩემს ჭკუას და გონებას მოახმარდი ჩემს მშობლიურ ქვეყანას საქართველოს. საქართველო მიყვარს, რადგან აქ არის ბევრი სხვადასხვა ტრადიცია, სხვადასხვა კულტურა. ასევე მიყვარს იმიტომ, რომ მან გამოიტანა ბევრი ბრძოლა და არასოდეს არ ნებდებოდა მთელი ისტორიის განმავლობაში. ჩემს ტოლბავშვებს უსურვებიყვნენ განათლებულები და ჯანმრთელები. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწეროთ რჩეული თაობის არხი.